მხოლოდ ბოლო დღეს გამეგა და მოვიდა კასტინგზე. სანერვიულო ნამდვილად აქვს, რადგან ნიჭიერში მეუღლისგან მალულად მოვიდა. ნუმბერ ნოზაძე, 67 წლის ვხდები, 7 თებერვალს. ბავშვობიდანვე ძალიან მინდოდა სცენაზე გამოსვლა. მაგრამ დღემდე არ მოხერხდა. და დღეს არის ერთი შანსი, რომ გამოვიდე სცენაზე. უნდა იმღეროთ? თუ რა უნდა ვქნათ? უნდა დაუკრავ და სოლო. პირით უნდა დაუკრავ როგორც კლარნეტი ეგ. აა, მართლა რა აი ეს არის. მე ვარ ჯუმბერ ნოზაძე, ლექსებს ავწერ ბოდაზე. მე მეუღლე ცოტა სერიოზული ქალია, სხვანაირად უყურებს ამ საქმეს და მე მითხრა რომ ამ ხნის კაცი ხარ და ეხლა გამოხვიდე იქა და გაიცინონ შენს და მე კიდე ვუთხარი ერთი შანსი მაქვს გამოვიდე კაცო, იქნებ რა არის რა ვაჩვენო ხალხს. ცოლმა მითხრა რომ გამოხვიდე იქ ფანჯრიდან გადავხტები და მე ვუთხარი თუ ეგ მიშველის მეთქი უნდა გამოვიდე. ჩუმად გამოვიპარე. და რას ვიზამ, თუ გამაგდებ და ხო დამინახავენ აქა სხვა ქალები. შეიძლება ვის მოვეწონო და ბევრ რამისთვის გამიძლია და ამასაც გავუწ. აბა, მაშინ გთხოვთ სცენაზე და გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანით. მე ვარ ჯუმბერ ნოზაძე. უინსტრუმენტოდ უნდა დაუკრავ ფანდურის თანხლებით. აა, ცოტა რო მეტად გაგვეცნოთ შეიძლება ბატონო ჯუმბერს. საიდან ბრძანდებით? მე ვარ ხაშურის რაიონის სოფელი ბრილი, წყალია ცივი, ჰაერი გრილი. ნომად ყველას ლექსად ამბობს ეს ადამიანი. მარტო ჩამობრძანდით? მატარებელში ბევრი იყვნენ ჩემთან ერთად. არა, ჩვენ ვიკითხეთ მაგალითად ოჯახის წევრებთან ერთად ჩამოხვიდით თუ აა ჩუმად გამოვიპარე. ვის გამოეპარეთ? ცოლს. რატო? რისი წინააღმდეგი იყო? რამე ქონდათ გასაკეთებელი და მიუტოვეთ საქმე თუ? იქაო წითელი სინი აქვო და რო დააჭირონ იქაო იმ წითელს არ მინდა რო შერცხვენილი გამოხვიდეო და ამიტომ არ მინდა რომ გამოხვიდე. დაიწყეთ აბა. აი! კაში! ეს სხვა ტონალობაზეა გაწყობილი და ეს სხვა ტონალობაზე და აი არის ესე დისონანსი ფაქტიურად. მალე, არა, მიდის, უბერავს. ბატონო ჯუმბერ, ზურნის პაროდიას აკეთებდით, ხო პირით? ხო. ზურნაა ხო ეს? და რანაირად აკეთებდით? ანუ რამე გიდევთ პირში და იმას რა თქმა უნდა, პირში ენა უნდა გქონდეს თორე. მე მგონი იუმორი უფრო მეტია მასში ვიდრე მუსიკალურობა. მე ძალიან მომწონს თქვენი იუმორის გრძნობა, ნამდვილად ძალიან ხალისიანი ადამიანი ბრძანდებით და ძალიან დადებითი. რას იზამთ შემდეგში? რა ვიცი. შემდეგ წუთს ხო მართლა რა? შემიძლია ვიმღერო. Manatu sole più bello აი თუ არ შეუძლია? Sole, oh sole mio, sta in fronte a te, sta in fronte a te. ბატონო აი ეს მესმის. ერთ რაღაცას ვიტყვი. ყველაფერი ეს აჩვენებს იმას, რომ თქვენ გაქვთ ცხოვრების და სიცოცხლის ძალიან დიდი ნიჭი და სიყვარული. მე მგონი შეიძლება ამ კაცს ეს დაუფასოთ. მე ძალიან მომწონს ბატონი ჯუმბერი. აი არის ესეთი ხალისიანი და ამიტომ მე გეტყვით თქვენ კის. ერთი კი! იმდენად აზარტში შემიყვანეთ ბატონ ჯუმბერ, რომ მეც ვამბობ კის. აი ესეც ხდება ხოლმე. სამი კი გაქვთ. გადასული მეუღლესთან ერთად გელოდებით შემდეგ ტურში.. იმედი ვიქონიეთ, რომ ცოლი დიდ სულოვნად აპატიებს ნიჭიერში გამოპარვას.